გამარჯვებას მეგობრებო, მოგესალმებით ჩემს YouTube-ის არხზე, ვისაც არხი ჯერ კიდევ არ გაქვთ გამოწერილი, აუცილებლად გამოიწერეთ და ლაიქეთ. დღეს მაქვს სუპერული. დღეს მაქვს არეულობის დღე. უბრალოდ ერთი კვირა ზოგადად ეს გრძელდება ხოლმე, მაგრამ გადავწყვიტე, რომ ზაფხულის დასაწყისად აღარ მჭირდებოდა და ადგილი არ მქონდა ამ ყველაფრისთვის. ხოდა ის თმირსაცილოდ მოგხობდერი ჩინელს გავერთი რაღაცის აყრენი. ხოდა ადგილი არ მქონდა მოკლედ ასე უბედურეს და რა გავაკეთე მე? წავედი და ვიყიდე ორი ცალი რაღაც. ერთი არის კამოდი, რომელიც იქნა და ვთქვა, როცა მოვრჩები ამ ყველაფერს აუცილებლად განახებთ. და მინდა ზედ დავალოკო დუხები, ჩავდა ჩემი კოსმეტიკაში, იმიტომ რომ კოსმეტიკის კუთხე ზოგადად არ მაქვს. და ვიყიდე ასეთი რაღაც. აი ასეთი თუ ხედავთ, აი ასეთი სამი უჯრა აქვს. შემდეგ რაც გითხარით, არის პატარა კამოდივით რაღაც, კამოდი რაღაც უჯრები. მაგრამ ვინაიდან და რადგანაც არანაირი პოტენციალი არ მაქვს ეს საქმეებში და ვერ ვაკეთებ ხოლმე ეს რაღაცებს, მეგობრებო, რომ ორ დღეში მოვრჩები და ამ ვიდეოს დავდებ ალბათ ორშაბათს, იმიტომ რომ მინდა კიდე სხვა რაღაცებიც მივმოწმოთ. ბევრი ვიწვალე თუ ცოტა ვიწვალე, როგორც იქნა მოვრჩი. ტარან! ასეთი გამოვიდა, ეხლა შევსვა უჯრებს. და სამი, სულ არის სამი უჯრა, როგორც გითხარით და ეხლა წავედ და შევდგავ. ნახეთ რა საყვარელია. და რაც თავარი აქეთ დამრჩა ადგილი. და განახებთ ეხლა რისთვის მინდოდა ეს ადგილი. ტარან! როგორც იქნა, მთელი ერთი წლის მანძილზე ხოლმე ეს ჩანთები ხან იქით ეყარა, ხან აქეთ ეყარა, ხან თავზე მეყარა და როგორც იქნა საბოლოოდ მოუჩნდა კი არა. საბოლოოდ მიუჩენ ადგილს ეს ერთი. არეტევა! აი სარეტევა, რა ჯანდაბა გავაკეთო. ამ ჩანთას ისე მოუწევს აქეთ მოგზაურობა. არ და როგორ მეგონა რომ ყველაფერს მოვრჩებოდი და ესე ლამაზად იქნებოდა როგორც მინდოდა მე. ეხლა ეს საცოდავად დავიწყებ ყველაფერს კიდევ იქიდან რომ მინდოდა iPhone 11-ის ყიდვა. და მოხდა ის რაღაც მითხრეს რომ რომელი ფერიც მინდოდა ის ფერი აქ არ ქონდათ, მე მინდოდა 512 გიგაბაიტიანი და მითხრეს რომ ამას უნდა შეკვეთა. შეკვეთა სჭირდება 3 კვირა. და სიმართლე ვიხარ 3 კვირა რომ ველოდო, მთლად მასე ძალიანაც არ ვიყიდე. ჩემი AirPods, ეს საყვარელი, ზედაწერია ჩემი ინიციალები, N და T, ისი ჩოკოლადი პოტერები საყვარლები და Amazon-ზე გამოუწერე თავისი ჩანთუკები, როგორც იცით, კელა. როგორც არ იცით, მე ძალიან მიყვარს Nintendo Switch-ი. ეს არის როგორც PlayStation-ი, ასეთი რაღაც არის და შეგიძლიათ თამაშოს სხვადასხვა თამაშები, მოკლედ. 23 წლის გოგო რა დღეში ვიყვა. და მოკლედ ამ ზუსტად ასე გამოიყურება Nintendo Switch-იც. აი ზუსტად ასეთი ფერები, ეს არის იაპონური თამაშის, ასე ვთქვათ, რაღაც მოწყობილობა. აი ნახეთ როგორი საყვარელია. აურა ძალიან ჩაკოლელია, მაგრამ ამის გაკეთებას არ ვაპირებ ხა. შემდეგი არის საყვარელი რაღაც თვალები. რომელიც შემომეხა. და აი ესეთი საყვარელი. ნახე ეს როგორია. აი ესეთი, აი მეგონა ეს ხო გამჭვირდა, თუმცა თეთრი ყოფილა შევიდა ესეთი. მოდი ჯერ ამაში ჩავსვავ და ნახოთ როგორი იქნება. ესთია. ჩოკოლადი. ვორიტში, აი ამ შავ თვალებში ჩავდებ ახლა. აი ასე. ნახეთ როგორი საყვარელი. მოკლედ. და კიდე უნდა ავაწყოთ მეორე
პატარა კამოდივი რაღაც და საბოლოო ჯამში უნდა დავალაგო ოთახი და იქიდან გამომდინარე რომ ხვალ არ მცალია. ალბათ ეს მოხდება ზეგ ორშაბათს. მოკლედ არ ვიცი ახლა გავემზადები და წავალ სამუშაოზე. დროები. გამარჯობათ მეგობრებო, მოკლედ დღეს არის ახალი დღე და დღეს არის ორშაბათი დღე. მთელი კვირა სად ვიყავი არ ვიცი, ვაკეთებდი რას ვაკეთებდი, არაფერს ვერ ვაკეთებდი, მოკლედ და ეს არის გაგრძელება იმ დალაგებისა, რომელიც დაიწყო ერთი კვირის წინ. მოკლედ ოთახი მართლა დავალაგე. ყველაფერს აქვს თავისი ადგილი, მხოლოდ დარჩა მაკიაჟი და დარჩა მეორე პატარა კამოდი, ასაწყობი კამოდი არ ვქვია მას, პატარა რა ვქვია? პატარა უჯრებიანი რაღაც. მოკლედ პატარა უჯრებიანი რაღაც, რაშიც მინდა რომ ჩავალაგო ჩემი კოსმეტიკა, როგორც წინა 2 დღის წინანდელ ვიდეოში თქვი, ისე და მოკლედ დავიწყებ გაკეთებას, აწყობას და თან გეჭრობით რა მოხდა. ესე იგი მოკლედ იქიდან გამომდინარე ტელეფონი ვერ ვიყიდე და ვერც ვიყიდი მე მგონი, იმიტომ რომ ძალიან ვარ გაბრაზებული. როცა შევუკვეთე, მითხრეს რომ ძალიან დიდი მოთხოვნაა ამაზე და ჯერ თავიდან მითხრეს რომ 3 კვირა დასჭირდებოდა ამასუდი და ახლა მითხრეს რომ რამოდენიმე თვეო და სულ არ მინდა ტელეფონი კაც დაგიჭამიათ ერთმანეთი მეთქი ვიფიქრე. კაი, ახლა გავხსნი ამას და დავიწყებ გაკეთებას და წავიდით. ეს მე მგონი არის ფეხების ადგილი, ხო, როგორც მივხვდი. ძალიან საჩარჩო რაღაცას გიფიცები. და ისო გვერდებში შევუჭრობ რა მოხდება. თქვენ თვითონ ნახავთ როგორი დებილურად ვაკეთებ ყველაფერს და არ შემიძლია ეს რაღაცების გაკეთება, მაგრამ არა უშავს წავალ ხა ვიპოვე რაღაცას, რითიც შემიძლია რომ დაუჭირო. და მოკლედ გამახსენდა ადრე ჩემი ნაყედი შურუპავოი, აი ეს საყვარელი არსება. ზადვარ. მოკლედ როცა ავაწყობ და მოვრჩები, დაგიბრუნებით, იმიტომ რომ აზრზე არ ვარ სად რა უნდა გავაკეთო. როგორც იქნა, ავაწყე და გამოვიდა ეს საყვარელი პატარა რაღაც ახაწერი ასოები. ეს არ შეიმჩნიათ რომ სავაძრო. ეს საყვარელი უჯრებიანი საკმაოდ დიდი ტევადობის რაღაც გამოვიდა და მოკლედ ამაში გადმოვალაგებ თელშემს კოსმეტიკას, რომელიც იმ უჯრაში უკვე ალბათ ობი მოეკიდა რაღაც დაემართა და ამ პროცესსაც მოკლედ ისევ დავბრუნდი. ხო და წაღარ მოვედი სამუშაოდან. არის ღამე ბნელა. ხო და გითხარით რომ მინდა და ჩავაგებ ამ ყველაფერში, ვერ მოვასწარე ჩავაგებ, ამიტომ ყველაფერის ყოლა უჯრა არის ცარიელი, მოკლედ და ეხლა სამ დავიძინებ, ვეღარ მოვითმინე და მინდა რომ გავუკეთო პატარა ორგანიზაცია. მინდა რომ გავუკეთო პატარა ორგანიზება ამ ჩემს საყვარელს, აი ამ ჩემი კოსმეტიკა, რომელსაც დაწვრილებით არ განახებთ, იმიტომ არ განახებთ, რომ მე მინდა ცალკე რაღაც ვიდეოს გადავაბერო, ყველაფერი ერთ ვიდეოში უყურო, და გამომელება რაღაცები, მოკლედ და თან ჩავალაგებ და ბოლოს განახებთ წეღანი მოვედი სახში და პოსტაში დამხვდა ეს დილით მოვიდა ერთი წეღანი დამხვდა და წეღანას დამხვდა იმას თქვენთან ერთად გავხსნე და რაც დილით მოვიდა იმას განახებთ დაწვრილებით. წავით.
მოკლედ ეს ორი უჯრა მთლიანად გამოიტენა და პირველ უჯრაში მინდა ჩავალაგო ჩემი ყოველდღიური სახის მოვლები და როგორ მსიამოვნებს ეს ხელს რა ჩავყოფ და ამდენი სილამაზე რა მოყვება ჩემს ხოლმე მოკლედ ეხლა რაც შეეხება იმას რა ჩამოვიდა დღეს ერთი არის BH Cosmetics-ისგან 4 წელი ნივთი ანუ თბილი ფერები უნდა იყოს ესეთი პლასმასის არის ой ნახე როგორ საყარელია აი ასეთი ой ჩამოვიდი არის Golden Twilight რომელიც იყო ჩემი ფავორიტი იმიტომ რომ თითქმის ყველაფერი ვიყიდე BH Cosmetics-ის პროდუქციიდან ოღონდ მართლა ხედეთ აი დილითაც რო ახსენე იგივე რეაქცია მქონდა ნახეთ როგორი კარგი და საყვარელი ფერები აქვს მაგრამ რამაც მიმიზიდა ეს არის შეფუთვა იმიტომ რომ ნახეთ როგორი მაგარია შემდეგი არის უკვე ეს ჰაილაითერების პალეტი რომელიც ასევე ძალიან კარგად ასევე ჩემს საყვარელ შეფუთვაში აი ასეთი მას ქვია glowing in grease შემდეგი არის ეს პაწუწა ბლაში რომელიც არასდროს არ დამიტესტავს BH Cosmetics-ის ესეთი ცალკეული ბლაშები ძალიან საყვარელი გამოდგა უბრალოდ მართლა ის შეხედეთ ძალიან ბრჟღრიალა და ბრჭყბიალა და ძალიან მაგარია და ბოლოს აი ეს 5 საიდან ჩამოვიდა არ ვიცი არც სახელაწერი არც გვარი არ აწერია გავხსნი მიზონი ძალიან მაგარი აუ ესენი თუ ვიყიდი არც მახსოვდა 3 ცალი კრემი მაქვს გამომიწერია თუმე მიზონისგან მიზონი ალბათ ყველა მიცით რომ არის ლოკოკინის ექსტრაქტზე დამზადებული მოკლედ თვალის მაზები და ასე შემდეგ და მე გამოვწერე მიზონის all in one cream აი ნახეთ როგორ საყვარელ ბოთლუკაში თუ რა ქვია მას შუშიც არის მგონი ამოვიდა ესეთი მასა შიგნით ესე იგი შეიცავს ყველა ლოკოკინის შავ კრემს 90% არის გამოყენებული შავი ლოკოკინის რა ქვია ეს თვიცი რა ქვია ლოკოკინის რა ლოკოკინის აუნა ტიპილი მოკლედ ლოკოკინის ის რაღაც რა კოლაგენი ხო ანუ შავი ლოკოკინის კოლაგენით არის ეს სავსე და ეს არის intensive firming solution collagen power lifting cream ანუ ეს არის lifting კრემი კოლაგენით ანუ სახეს უკეთებს lifting-ს სახეს ჭიმავს ოღონდ ფერი მომწონს ძალიან შეხედეთ როგორც საყვარელია სამისფერ ფერშია შავი და იასამისფერი კარგი კოლაბორაცია ახლა გავხსნით და ვნახავ როგორია შიგნით მას მართლაც ეტყობა რომ ოდნავ თხელია და მართლაც ეტყობა რომ ინტენსიურად შეიცავს კოლაგენს 75% არის კოლაგენი ეს არის მოკლედ ხსნარი რომელიც კანს მოკლედ ეს ანიჭებს კანს ორგანული არად მთავარია კანს ანიჭებს სიხალისეს და აქ აწერია რომ რამოდენიმე წვეთი მეანიჭებს თქვენს კანს სიმშვიდესო და ვნახოთ როგორია დაწეპებულია უიახეთ როგორი საყვარელია deep moisturizer formula ანუ ძალიან კარგად დაგუტენიანებს მიზონისგან შევიძინე აი ეს 3 ცალი პროდუქტი ეს არის სახის დამატენიანებელი მოისტურაიზერი ეს არის 75% კოლაგენის
ნაოჭებისთვის, მიმიკური ნაოჭებისთვის და ეს არის all-in-one cream, ანუ 10 სახეობის კრემს შეიცავს 90% შავი ლოკოკინის სახელი კოლაგენი, შავი ლოკოკინის კოლაგენი. ეხლა მოდი წავალ დავიბან პირს, იმიტომ რომ მაკიაჟი მისვე ისე როგორც წავედი, ისე მოვედი. დავიბან პირს, მოვა რომელი ეს დავიტანოთ ორჯერ დღეში, ანუ გავანაწილოთ ასე დილით და საღამოს. ანუ ამას წავიცვამ საღამოს და ხვალ დილით დავტესტავ ამას, როგორი იქნება. და ზამთარში აუცილებლად გამომადგება ეს, იმიტომ რომ ზამთარში კანი ძალიან მიშრება ხოლმე და მოკლედ ახლა წავედი, დავიბან სახეს და მოვალ ცოტა ხანში. მოკლედ დავიბან სახე, მოვედი, მოვიტანე ეს კრემი მოვამზადე. ეხლა გადავიდეთ სახის დატენიანებას და ძილზე. მოკლედ ძალიან სირბილის შეგრძნებას ვგრძნობ. რამდენად შემიძლია ყოფილი გადმოცემთ, არ ვიცი, მაგრამ ძალიან კარგი შეგრძნებაა. ეს ერთი ცალი ღირს დაახლოებით $20 და არ ვიცი, $20 ლოკოკინის კოლაგენისთვის, მე მგონი არც თუ ისე ძვირი უნდა იყოს, არ ვიცი. თან მიზონია, კორეული ფირმა მიზონი. მოკლედ მეგობრებო, სულ ეს იყო ჩემი უაზრობდავდა ვიდეო. ძალიან მიყვარხართ და ლაიქეთ მოგეწონა. თუ არ მოგეწონა, მაინც დალაიქეთ. subscribe არ დაგავიწყოთ, გამოიწერეთ არხი და მე წავედი ახლა დავეცინებ და ძალიან მიყვარხართ. ვეცდები რომ მომდევნო ვიდეო იყოს უფრო საინტერესო, იყოს უფრო კარგი, იყოს უფრო ხალისიანი და მოკლედ რა ვიცი. ძალიან მიყვარხართ. პაკა.